გამარჯობა თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც Pirvelis გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ სტიქია სვანეთში, სოფელ ჭუბერში მთა ჩამოიშალა, რამაც დინანე ნენსკრას ადიდება გამოიწვია. ჭუბერის ხეობაში შემავალი 10 თემი გარე სამყაროსაა მოწყვეტილი. წაღებულია 5 ხიდი, მდინარემ წაიღო ნენსკრას კალაპოტის მიმდებარედ არსებული შენობა ნაგებობების. დროულად მოხდა მოსახლეობის ევაკუაცია, ამბობს ჭუბერის თემის წმუნებული ნინო ვიბლიანი. ადგილობრივები ამბობენ, რომ სტიქია ნენსკრა ჰესის მშენებლობას უკავშირდება, რასაც კატეგორიულად უარყოფს სოფლის წმუნებული. ნინო ვიბლიანი აცხადებს, რომ მთის ჩამოშლა უხმან ალეფმა გამოიწვია და ჰესის მშენებლობასთან სტიქიის დაკავშირება არასწორია. განცხადებას ავრცელებს ნენსკრა ჰესის მშენებელი კომპანიაც, რომელშიც ვკითხულობთ, რომ ჰესის მშენებლობა შეჩერებულია და ამ პროექტთან სტიქიის დაკავშირება შეუძლებელია. ჭუბერის თემის წმუნებული ნინო ვიბლიანი არის კახა სატელეფონო ხაზზე და ჩვენ შეგვიძლია მას მოусმინოთ. მოგვიანებით მოусმენთ ჩვენ ჭუბერის თემის წმუნებულს და ადგილობრივი შალვა ვიბლიანი ჩაგვერთვება ახლა დღის ამბების ეთერში. შალვა, მოგესალმებით. რა ვითარება ახლა ნენსკრას მიმდებარე ტერიტორიაზე და მოსახლეობა რა მდგომარეობაშია, რომ გითხრათ? ანუ ეხლა ზოგადად ეს ნიშნები იყო გუშინ ძალიან ძლიერი წვიმა იყო და ანუ განვითარდა უფრო დილისკენ და ანუ ჩამოიწვა მეწყერი და მოსახლეობა ორი სახლი წაღებული არის, მანქანაც არის წაღებული, ანუ გზები იშლება, ქვემოდან სადროოდ უწყეს ეს წყალი და ანუ შესაბამისად გზები დაშლილია 5 კილომეტრიანი გასავალი ხიდის ოფისკენ. ეგეც წაღებული აქვს ხიდები რაც არის საერთოდ არის დარჩენილი მხოლოდ ის სიმაღლეზე არის დარჩენილი ხიდი წაღებული აქვს საერთოდ ყველა არ არის. სამანქანოები 5 კილომეტრიანი სამანქანოა ჩამოშლილია საერთოდ და ეს გაზამათიაში არის სოფელი და ანუ რავი ალბათ ყურადღება უნდა მიეცეს. თუ არიან ადგილზე საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლები, როგორც ვიცი, გარე სამყაროსაა მოწყვეტილი ჭუბერის ხეობაში შემავალი 10 თემი. ეხლა ზოგადად ცენტრში არიან, სადაც ცენტრია, მაგრამ რაღაც ზემოთ არის, ანუ უფრო მეტი საშიშროება სადაც არის, იქ ანუ არ ჩანან, არ მოსულან თუ რა არის გამოძახება მიიღეს, მაგრამ არ მოსულან და ესე უყურადღებოთ, არ უნდა ვიხოთ ეს. რა ჭირდება ახლა ადგილზე მყოფ მოსახლეობას? რა თქმა უნდა, სამაშოო სამსახურები, რადგან წაღებულია სახლები და ძლივს გადარჩენილ პირების მიმართ ორი ადამიანი, რომელიც კინაღამ წყალმა წაიღო სართან ერთად. ადიდებული მდინარე დასახლებულ მონაკვეთს სოფლის უქმნის საფრთხეს? რა თქმა უნდა, უქმნის, ანუ ჩამაი თქვენს ხედავთ როგორ ჩამოიძრება, აი აქეთ არის სახელები რომ ანუ აქეთ ხაიმდენად არ არის ქვემოთ ზემოთ სოფლისკენ რო ახდიდე უფრო არის ძალიან ახლოს ახლა მდინარესთან და ეს მდინარე ანუ საძირკოდ უხდა შემდეგ შესაბამისად სახლიც დაიყოლებს ეს მდინარეს. და რაც შეეხება სტიქიის გამომწვევ მიზეზს, მოსახლეობის ნაწილი ამბობდა, რომ ეს უკავშირდება ნენსკრა ჰესის მშენებლობას, თუმცა ჰესის მშენებელი კომპანია ავრცელებს განცხადებას, რომ ყველა სახის სამუშაოები არის შეჩერებული, ასევე რწმუნებული ნინა. აქ ძალიან მაგალითად ანუ არაფერ შუაში არ არის, აქ გესი უბრალოდ ანუ აქ თაზე ანუ იყო დატყორება რაღაც, რომელიც ანუ ეს ბლერმა რომ განაპირობა, რომელიც ამოიღო და ესე ზავად ერთობლივად ამოვიდა და შემდეგ როდესაც ეს ქვიშები და ისინი კლდეები ჩამოანგრია და ეს ანუ გზები შემდეგ უფრო გაძლიერდა და ეს ტალახის სახით აი აგერ მოგვეუნა ეს მეწყერი. მადლობა შალვა ვიბლიანი ადგილობრივი იყო ჩვენი სტუმარი და ახლა უკვე თემს წმუნებულს ნინო ვიბლიანს ჩავთავთ ჩვენ პირდაპირ ეთერში. ალბათ ნინო, მოგესალმებით. რა სიტუაცია ამ დროისთვის ადგილზე? მოსახლეობის ნაწილი, როგორც ვიცი, არის ევაკუირებული, თუმცა ჭუბერის ხეობაში შემოვალი 10 თემი გარე სამყაროსაა მოწყვეტილი. ეს ემუქრება თუ არა სტიქია, ვთქვათ, სახლებს, იმ ადამიანებს, რომლებიც არიან დარჩენილი სოფლებში და რას აკეთებს ამ შემთხვევაში ადგილობრივი ხელისუფლება და რა თქმა უნდა ცენტრალური ხელისუფლებაც? მოგესალმებით. ნამდვილად არსებობს საშიშროება იმისი, რომ ეს რაღაცა განმეორებითი ხასიათი მიიღოს, თუმცა ამ ეტაპზე ცოტა წლის დონემ დაიწია, მაგრამ როგორც ასეთი რომ ევაკუაცია რაც გაგვწევდა
ისევ არსებობს სასწრაფოება, რომ წელიწადში საღამოს მოიმატოს და გადმოვიდეს. ველოდებით ახლა ტექნიკას სამაშველო ბრიგადებს ველოდებით და იქნება და რა ვიცი რაღაცა ლიკვიდაცია მოხდეს. რა სახის სამუშაოს შეასრულებენ საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლები? მოხდება ხალხის გაყვანა დროებით, თქვათ საცხოვრისში გადაყვანა თუ რა იქნება მათი ამოცანა? მათი ამოცანა არის რომ კალაპოტში ესე იგი მდინარის ესამდენი გასაგებია რო აგიგდა. მოწყობილი ეს ქვაღორღი რაც არის ჩამოტანილი და მორები რაც არის ესენი სადაც არის სარჩენილი ესენი რომ დაიშალოს რაღაცა სპეციალური ტექნიკით რომ მდინარეს ხალხს გასახანი მიეცეს. ანუ ამ დროისთვის მდინარეში არის ქვაღორღი დაგროვილი, რომელიც აჩერებს ნენსკრას და მას არ აწევს გასვლის. კი, არის რაღაცა გარკვეული ადგილები, სადაც ამის გამო ვერ ხერხდება წყლის გადინება. როდის ჩამოვლენ საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლები და როდიდან ვარაუდობთ რომ დაიწყება თქვათ ნაშალი მასალის მუნიციპალიტეტიდანაც დაძრულია მათი ზალებში არსებული ტექნიკა, ფაქტორ კომუნიკაცია, შესაბამისად სამაშველო სამსახურების სამეგრელო ზემოთანხმდაც დაძრულები არიან და ველოდებით მოლოდინის რეჟიმში ვართ. ვის ელოდებით მთავრობის წარმომადგენლებისგან თუ არის ცნობილი რომ ადგილზე ჩამოვა მინისტრთა კაბინეტის რომელიმე წევრი? მინისტრთა კაბინეტი არ ვიცი, მაგრამ გუბერნატორი დამზადებელი ადგილობრივი მერი ყველა საქმის კურსია ყველა დაძრულია და მოდიან ისმის ზონას. თუ იცით სინოპტიკოსები რა პროგნოზს აკეთებენ, წვიმა ალბათ იქნება კიდევ უფრო დამამძიმებელი სიტუაციის და როგორი ამინდია მოსალოდნელი უახლოეს საათებში და ღამით? ამ წუთში ამინდი კარგია. ამ წუთში ამინდი კარგია, მაგრამ წინასწარ არ ვიცი რა იქნება და როგორ. თუ შეგიძლიათ გითხრათ რა მოცულობის არის უკვე მიყენებული ზიანი დაახლოებით რამდენის ჩვენ მოვისმინეთ ერთ-ერთი ადგილობრივისგან რომ ორი სახლი არის დანგრეული, წაღებულია ხიდები, გზები ეს რომ დავაზუსტოთ. ამას წინასწარ ჩვენ ვერ ვიტყვით, ზარალი არის ძალიან დიდი. რამდენ საცხოვრებელზე არის საუბარი სახლზე, გზაზე? არ ვიცით, ვერ გადაადგილება შეუძლებელია და გადაუმოწმებელი ინფორმაციით ფაქტურად რამოდენ ასეულობით სახლზე შეჭრილია მდინარე და ხალი და დამარცხენი უკვე რა ზიანი იქნება ამას ვერ დავადგენ. თუ არის ხეობაში ამ დროისთვის ისეთი უსაფრთხო ადგილი, რომელზედაც თქვათ მოსახლეობის განთავსება დროებით მაინც მოხდება, რადგან გარესამყაროს მოწყვეტილია 10 სოფელი და გამოსვლა არის ხეობიდან შეუძლებელი. ისევ ახლობლებთან და ნასესავებთან თუ გადავინახეთ, სანაცენი ხარ როგორც ასეთი რამე ადგილი არ არსებობს რა. რომლებიც უსაფრთხო ადგილას ცხოვრობენ. მადლობა სოფელ ჭუბერის თემის წმუნებული ნინო ვიბლიანი იყო ჩვენი სტუმარი, როგორც მისგან მოვისმინეთ ამ დროისთვის ხეობაში არის რთული ვითარება მდინარე ნენსკრაში დაგროვილია ნაშალი მასალა და აუცილებელია რომ სპეციალური ტექნიკის საშუალებით მოხდეს დიდი ქვების დაშლა, რაც მდინარეს მისცემს საშუალებას რომ ის წავიდეს იმ კალაპოტში, რომელშიც მიედინებოდა და არ მოხდება მდინარის ჩაკეტვა, რაც უფრო სერიოზულ პრობლემებს შექმნის. ერთ-ერთი ადგილობრივი აცხადებდა რომ ორი სახლი არის წაღებული, სტიქის შედეგად დაზიანებულია 5 ხიდია დანგრეული და ასევე დაზიანებულია სამანქანო გზა. სოფელ ჭუბერის ხეობაში შემავალი 10 თემი არის გარესამყაროს მოწყვეტილი, სტიქის შედეგად არ არსებობს, არავინ არ არის დაშავებული, თუმცა საჭიროა მაქსიმალურად სამუშაოების ჩატარება იმისთვის, რომ უფრო სერიოზული სახე არ მიიღოს სტიქიამ. ნინო ვიბლიანმა განაცხადა, რომ უხმა ნალექმა მთის ჩამოშლის შედეგად წარმოქმნილმა პრობლემებმა განაპირობა მდინარე ნენსკრას ადიდება და ჰესის მშენებლობასთან ამ პროცესს კავშირი არ აქვს. ნახოთ, ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას ჭუბერის ხეობაში და უფრო ვრცელ ინფორმაციას უკვე მაყურებელს მივაწვით მისი მიღების თანავე. ახლა კი კიდევ ერთი საინტერესო თემა დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში ქვიშაში თავჩარგულ სირაქლემად არის გადაქცეული, ამბობს ზურაბ
ჯაფარიძე 13 ივლისს გირჩის ლიდერს სასამართლოს ხდომაზე მისვლა სირაქლემასთან ერთად სურდა, მაგრამ ჯაფარიძის თხოვნა თბილისის ზოოპარკმა ინუბრალო მიზეზის გამო ვერ დააკმაყოფილა, რომ სირაქლემა არ არის მიჩვეული გადაყვანას და მისი ტრანსპორტირება შეუძლებელია. ჯაფარიძეს კი პოლიციისთვის შეურაცხყოფისა და დაუმორჩილებულობის ბრალდებით ასამართლებენ. ზურაბ ჯაფარიძე ახლა გირჩის საპრეზიდენტო კანდიდატი არის. ჩვენი სტუმარი ბატონ ზურაბ, სასამართლოში ორიგინალური ფორმით გამოცხადებაზე უარი გეთქვათ, ასე ვთქვათ, თუმცა რას აპირებთ 13 ივლისის ხდომაზე და რატომ ფიქრობთ, რომ სწორედ სირაქლემას პოზაში არის თბილისის საქალაქო სასამართლო? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა ჩართვისთვის. ეს ჟესტი ისი გაკეთებას დღეს გვინდოდა ცხადებს ხა მაგალითად პირდაპირ კავშირში არ არის მასთან, რომ მე მაქვს სასამართლოში საქმე. გონია რომ ეს უფრო აღნიშნავს გამოხატავს იმ მდგომარეობას, ამ მდგომარეობას არის ზოგადად სამხეყანაში სასამართლო და ჩემი სასამართლოს ფუნდამენტური პრობლემები აქვს. ჩვენ გვაქვს პრინციპში გვაქვს საბჭოთა ტიპის სასამართლო, რომლისთვისაც ადამიანების დასჯა არის რაღაც ჩვეულებრივი სტატისტიკა. ადამიანში ჩვენი სასამართლო ვერ ხედავს ადამიანს და ამას ვაწყდებით მათ შორის მეც და ჩემი მეგობრების იმ პროცესებზე, რომელიც ჩვენთან მიმართებაში იმართება. და ეს არის ჟესტი თვითაშ თავჩარგული სირაქლემა არის რაღაც იმის გამოხატულება, თუ რამ მდგომარეობაში წყვავს დღეს სასამართლო, მეც ვერ ხედავს იმ სამართლოს, რომელიც არის გარშემო და ხშირ შემთხვევაში არის უბრალოდ რაღაც დაკვეთის შემსრულებელი და მაგალითად ჩემ შემთხვევაში და ჩემი მეგობრების შემთხვევაში აწყდება და რაც უბრალოდ ჩვენ შემთხვევაში გახმაურდა, იმიტომ რომ რაღაც მეტაკლებად ცნობადი სახეები ვართ, მაგრამ სხვა უამრავი ადამიანები. ბატონ ზურაბ, საინტერესოა, ჩვენ ყველას გვახსოვს ის მოვლენები, რომელიც ვითარდებოდა და რის გამოც გაქვთ თქვენ ბრალი წარდგენილი. სასამართლოში რა არის მთავარი მტკიცებულება, რომლითაც ბრალდების მხარე თქვენ გედავებათ, რომ მიაყენეთ პოლიციას შეურაცხყოფა და დაარღვიეთ კანი? არ არსებობს ეგეთი მტკიცებულება, არის სულ ორი დოკუმენტირებული და წერილობითი ჩვენება პოლიციელის და პლუს ერთი პოლიციელის ჩვენება, რომელიც ზეპრის ჩვენებას იძლევა თვითონ სასამართლოში, რომელიც ამავე დროს არის თვითონ ბრალდებელის და ამ ჩვენებებში წერია თითქოს 12 მაისის ღამეს, როდესაც მე მივედი რუსთაველის გამზირზე, მისვლის მომენტიდან დავიწყე დედისგინება პოლიციელების მისამართით, რაღაც რამდენიმე რაღაც დროის განმავლობაში პოლიციელები მომიწოდებდნენ მე რომ შემეწყვიტა ეს გინება, მაგრამ არ შეწყვიტა და ამის შემდეგ ისინი იძულებულიყო რომ მე დავეკავებინეთ, მიუხედავად იმისა, რომ მისის მომენტიდან ჩემი რუსთაველზე ყოფნა არის გადაღებული უამრავი კამერი და არანაირი მსგავსი მტკიცებულება არ არსებობს, რომ იმას ვაგინებდი, მithmedes პოლიციელებს ვაგინებდი და რაღაცნაირად ხონა გაამართლონ ის ფაქტი, რომ მე იმ ღამეს წამიყვანეს და პოლიციაში ყავდი მთელი ღამე, პრინციპში უკანონოდ არ იმყოფეს თავისუფლება და ამას აკეთებენ ჩვეულებრივ პოლიციელების ჩვენებები. ეს არის ნამდვილად სასამართლოს პრობლემა. პოლიციელების პრობლემა რო არის გასაგები, სამწუხაროდ ჩვენ ვცხოვრობთ იმ რეალობაში, როდესაც პოლიციელები, განსაკუთრებით კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები, ჩვეულებრივ აი სამუშაოს აღწერაში job description-ს რო ეძახიათ, უწერიათ, რომ სასამართლოში რეგულარულად უნდა იარონ და უნდა მისცენ სრულ ჩვენებები, რაც არის სისხლის სამართლის დანაშაული და ადამიანები, რომლებსაც ჩვენ ხელფასს უხდით იმისათვის, რომ მათ კანონი დაიცვან, სინამდვილეში რეგულარულად არღვევენ სისხლის სამართლის კოდექსს, კანონს, ჩადიან დანაშაულს, დადიან სასამართლოში და იძლევიან ჩურჩვენებას, მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ, ამ შემთხვევაში ჩვენი დღევანდელი აქცია უფრო მიმართულიყო სასამართლოსკენ, ესეც კი რო ხდებოდეს, სასამართლო იმისთვის უნდა არსებობდეს, რომ შეასრულოს ბოლო ფილტრის როლი. სასამართლო არის ინსტანცია, სადაც ადამიანმა სამართალი უნდა იპოვოს. რაცაც ამისა ჩვენ რასაც ხედავთ არის, რომ სასამართლო უბრალოდ იზიარებს ნებისმიერ შემთხვევაში პოლიციელების ჩვენებას და ყურადღებას არ აქცევს სხვა რაიმე გარემოებებს, მათ შორის სხვა მტკიცებულებს, რომელიც შეიძლება საქმეში არსებობდეს. უბრალოდ უჯერებს პოლიციელებს და იღებს ესე გადაწყვეტილებას. ამ შემთხვევაში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მე ეს ბევრჯერ მithქვამს, რას ჩაუდეს პოლიციელი მოქალაქეს. ხა ჩემ შემთხვევაში არის ჩაუბარი იმაზე, რომ რაღაცა გინება ჩამიდეს, სხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს რაღაც წვიმანი ხულიგნობის ჩადება, ზოგ შემთხვევაში შეიძლება იყოს ნარკოტიკის ჩადება, იარაღის ჩადება და შემდეგ. ამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ჩადება, ყველა შემთხვევაში და ამას აკეთებენ პოლიციელები. რა, სამწუხაროდ სასამართლო ვერ ასრულებს იმ ფუნქციას, საფუნქციას უნდა ასრულებს. მადლობა ზურაბ ჯაფარიძეს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი, ის სირაქლემით გეგმავდა სასამართლოში მისვლას, თუმცა თბილისის ზოოპარკის ხელმძღვანელობა მითხრა, რომ სირაქლემა ტრანსპორტირების დროს შეიძლება სირაქლემა მიიღოს ისეთი სტრესი, რომელიც მისთვის აღმოჩნდეს დამღუპველი და ამის გამო მას უარი ეთქვა ამ თხოვნის შესრულებაზე. გიორგი კვირიკაშვილი კი ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს შემადგენლობაში აღარ ფიქსირდება პარტიაში. ამბობენ, რომ თანამდებობიდან წასვლის შემდეგ მან პარტიის სამდივნოს პოლიტსაბჭოს დატოვების თხოვნით მიმართა. კვირიკაშვილის ადგილს 15 კაციან პოლიტსაბჭოში ახალი პრემიერი მამუკა ვახტანგზე დაიკავებს.
ინფორმაცია გარიცხვის შესახებ სწორი არ არის ნამდვილად, ვინაიდან ცვლილება მოხდა და პრემიერ-მინისტრი შეიცვალა ქვეყანაში. მმართველი პარტიის პოლიტიკურ საბჭოში, ანუ მთავარ მმართველ ორგანოში ბუნებრივია, რომ შესაბამისი ჩანაცვლება მოხდება და ყოფილ პრემიერ-მინისტრს შეცვლის ახალი პრემიერ-მინისტრი. გიორგი კვირიკაშვილმა მიიღო გადაწყვეტილება პოლიტსაბჭოს დატოვების შესახებ, რაც ჩემი აზრით ლოგიკური გადაწყვეტილება არის და მიმდინარეობს პროცედურები ახალი პრემიერით მისი ჩანაცვლების შესახებ პოლიტსაბჭოში. ეს მისი გადასაწყვეტია, მისი პირადი გადაწყვეტილება იყო, ასე რომ არავითარი გარიცხვის საკითხი არ დამდგარა. ბატონ კვირიკაშვილი იყო ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, იყო ჩვენი პარტიის ლიდერი. შეიძლება ჩვენ გარკვეულ საკითხებზე ქონდა განსხვავებული აზრები, აბსოლუტურად ბუნებრივია, თუმცა ქონდა უფრო მეტ საკითხზე თანხმედრა, თუ მან ეს გადაწყვეტილება მიიღო, ეს მისი არჩევანი არის და ეს არანაირად არ ცვლის ჩვენ შორის არც ურთიერთობას და დამოკიდებულებას და არც არანაირად გამოხატავს რაიმე სახით პროტესტს. ეს უბრალოდ მისი მხრიდან იყო თავისი პოლიტიკური პოზიციის გამოხატულება. ქართულ ოცნებას შორის არ არის ესეთი უთანხმება, მე არაფერი მსმენია ასეთი მასშტაბის. თვითონ წყენას ვერ ვიტყოდი, ხა პოლიტიკაა ეს და მე მგონი ის ისე წავიდა, ასე არ ქონდა იმის შეგრძნება, რომ ის ადეკვატურად და სწორად არის გაგებული მის ნაბიჯებში, რომელიც მისი ხელმძღვანელობის პერიოდში იყო. ხა ეს რამდენად არის რეალობა, ეს კიდე სხვა თემაა და მომავალ უნდა გვაჩვენოს. ბრძოლა საქართველოს მთავარი პროკურორის თანამდებობისთვის განაცხადების მიღების შემდეგ საპროკურორო საბჭოში 18 კანდიდატია დაფიქსირებული. კანდიდატებს შორის 3 მათგანი არის საზოგადოებისთვის ცნობილი სახე, მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი შალვა თადუმაძე, რომელსაც სახელმწიფო გუნდი უჭერს მხარს, პროკურატურის მოქმედი მაღალჩინოსანი, სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის დეპარტამენტის უფროსი ირაკლი ნადარეიშვილი და თავისუფალი დემოკრატების ლიდერი შალვა შავგულიძე, რომელიც ევროპული საქართველოს მიერაა წარდგენილი, თუმცა სახელმწიფო გუნდი არჩევას ნადარეიშვილსა და თადუმაძეს შორის გააკეთებს. სწორედ შალვა შავგულიძე არის ახლა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო შალვა, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ის პროცესი, რომელიც გვაქვს სახეზე და განცხადებები, რომელსაც ვისმენთ ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირებისგან, არასამთავრობო სექტორის უნდობლობა, იუსტიციის მინისტრის მიმართ გამოცხადებული უნდობლობა და ხელისუფლების მხრიდან განცხადებები, რომ პროცესი მიდის სწორად და სამართლიანად. ვფიქრობთ თუ არა, რომ ახალი მთავარი პროკურორის არჩევის შემდეგ ნდობა ამ ინსტიტუტის მიმართ და ის საჭირო რეფორმები, რომელიც განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ხელის გულზე დადებულმა საქმეებმა გამოაჩინა, იქნება გატარებული. მოგესალმებით ლევან, მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები ტელემაყურებელს. იცით, ვიდრე ამ კითხვას უპასუხებდე, მოდით ზოგადად ვიტყვი ამ პროცესში რა არის, რა უნდა მოხდარიყო და სამწუხაროდ რა არ მოხდა. მოგეხსენებათ, იყო ძალიან დიდი საპროტესტო აქციები, ძალიან მასშტაბური, რამაც ხელისუფლება და ეს აქციები იყო სწორედ პროკურატურის არასათანადო და ცუდი საქმიანობის პროტესტის ნიშნად, რამაც ხელისუფლება იძულებული გახადა წასულიყო გარკვეულ დათმობაზე და უფრო მეტი პოლიტიკური ფასი რომ არ გადაეხადა, მან გადააყენა მთავარი პროკურორი. ეხლა მთავარი პროკურორის გადადგომის განცხადება, რა თქმა უნდა, ეს არის ხელისუფლების გადაწყვეტილება და ეს არის რეალურად გადაყენება. დააკისრა მთავარ პროკურორს ეს პოლიტიკური პასუხისგებლობა და რეალურად შეიქმნა ისეთი ვითარება, აი ესეთი საზოგადოებრივი პროტესტის ფონზე, აი ამ მუხტის შესაძლებლობის გამოყენება გახდა რეალური, რომ რადგან ახალი მთავარი პროკურორი იქნა ასარჩევი, საზოგადოებას გამოეჩინა მეტი აქტივობა და მომხდარიყო საზოგადოების ნდობით აღჭურვილი კანდიდატების წარდგენა, უნდა მომხდარიყო მთავარი პროკურორის თანამდებობაზე. მოგეხსენებათ, იუსტიციის მინისტრმა უნდა წარუდგინოს არანაკლებ 3 კანდიდატისა იუსტიციის საპროკურორო საბჭოს და შემდეგ ამ სამ შორის მოხდება არჩევანი, ხომ? ამ შემთხვევაში საზოგადოება თითქოს მზად არისო ესეთი საჩუქრისთვის, ხომ, ხელისუფლებისგან, რომ მთავარი პროკურორის ვაკანსია შეიქმნებოდა და ნაცვლად იმისა, რომ მომხდარიყო კონსოლიდირება როგორც ოპოზიციურ სპექტრს, ისე არასამთავრობო სექტორს, ასევე პროფესიულ წრეებს, იურიდიულ საზოგადოებას, აკადემიურ წრეებს, წარედგინათ სათანადო ნდობით აღჭურვილი კვალიფიციური კონკურენტუნარიანი კანდიდატები და ხელისუფლება გვაეძულებინა, რომ ამ კანდიდატებს შორის გაეკეთებინა არჩევანი და არ ქონოდა შესაძლებლობა რიგით მერამდენი უკვე კლავთ მისი მიერ წარდგენილი პროკურორი დაენიშნა
და მისგან კონტროლირებადი პირი, ხომ? ამის ნაცვლად მივიღეთ ის, რომ არ მოხდა არავითარი აქტივობა და ფაქტიურად ესეთი ძლიერი საზოგადოებრივი მხარდაჭერით მოსარგებლე კანდიდატები არ იქნა წარდგენილი. ამან რა თქმა უნდა ხელისუფლება შეუქმნა კომფორტული სიტუაცია, რომ ის კვლავ გავიდა უკვე ერთი თვე კანდიდატების წარდგენისა, ეს აქტივობა არ იყო, კანდიდატები არ წარდგა და ის კვლავ მიეცა იმის კომფორტი, რომ მისთვის სასურველი პირი გაიყვანოს პროკურორად. ეხლა იმას არ აქვს მნიშვნელობა ის უშუალოდ თვითონ დაასახელებს თუ რომელიმე სუბიექტს დაასახელებინებს, საზოგადოებისთვის ცნობილია და თქვენც უკვე აღნიშნეთ, ხომ? ვინ არის ხელისუფლებისთვის სასურველი კანდიდატები და აი ისეთ კომფორტულ სიტუაციაში დადგა ხელისუფლება, ისე კარგად ნახა გამოსავალი, აი და თუმცა ბატონ შალვა, თუ ხელისუფლება ამ კომფორტულ ვითარებაში მიიღებს ამ გადაწყვეტილებას და მისთვის სასურველ კანდიდატს გაიყვანს მთავარი პროკურორის თანამდებობაზე, იქნება თუ არა მას ნდობა და რაც თავარია ნება, რომ უპასუხოს რეალურად იმ გამოწვევებს, რამაც თუნდაც პროკურორი შოთაძე მიიყვანა გადადგომამდე. მოგახსენებთ. პირველ ყოვლისა მნიშვნელოვანია ის, რომ ასეთ შემთხვევაში ხელისუფლებას ეძლევა შესაძლებლობა და პოლიტიკური ფასი არ გადაიხადოს აი ასეთ გადაწყვეტილებაში, რომ კვლავ მისთვის სასურველი და მისი კანდიდატი დანიშნოს. ვინაიდან ვიმეორებ, არ მოხდა საზოგადოებრივი წნეხი, არ განხორციელდა, არ იქნა შეთავაზებული ფართო მხარდაჭერილი კანდიდატები და ეს კომფორტი შეექმნა ხელისუფლებას, რომ პოლიტიკური ფასის გადახდის გარეშე განახორციელოს საკუთარი სურვილები. რაც შეეხება თქვენ კითხვას, ლევან, რა თქმა უნდა, ეხლა იმის ილუზია ხომ არავის არ გქონია, რომ ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ ეხლა დამოუკიდებელი პროკურატურა შექმნეს და დამოუკიდებელი პროკურორი დანიშნოს. ის რა თქმა უნდა შეეცდება გაიყვანოს ის კანდიდატი, რომელიც მისი კონტროლს და მის კონტროლს დაექვემდებარება და ეს კანდიდატი რა თქმა უნდა არ უპასუხებს იმ მოთხოვნას, სამართლიანობაზე მოთხოვნას, რამაც ქუჩაში გამოიყვანა უკვე მერამდენეთ ქართული საზოგადოება. სამწუხაროდ მნიშვნელოვანი კი არა, აი უდიდეს წილად ეს შესაძლებლობა გაშვებული იქნა იმის გამო, რომ არ იქნენ წარდგენილი კანდიდატები. არ ვიცი ხა როგორ შეიძლება კონსოლიდირება საზოგადოებრივი მხარდაჭერის პოლიტიკურმა ძალებმა ვერ მოახერხეს, რის გამო ვერ მოახერხეს კონსოლიდაცია თუნდაც მხოლოდ ამ თემასთან მიმართებაში. რა იყო აქ მთავარი ფაქტორი? გამიჭირდება თქმა. მე სიმართლე გითხრათ, ჩემი გაკვირვება გამოიწვია მაშინ, როდესაც დავინახე, რომ ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრმა არ გამოიჩინა აქტივობა და პირიქით რაღაც რატომღაც გაღიზიანება უფრო გამოხატეს იმის გამო, რომ ერთ-ერთმა პოლიტიკურმა ძალამ ევროპულმა საქართველომ წარადგინა ჩემი კანდიდატურა, მე ამისთვის, ამ ნდობისთვის, ამ პოლიტიკურ ძალას მადლობას მოვახსენებ. მაგრამ სხვებმა იპასიურეს და არც ევროპული საქართველოს მიერ წარდგენილი კანდიდატურის მიმართ გამოუხატავთ მხარდაჭერა, ხომ? მე იმას კი არ ვამბობ, რომ ჩემს მიმართ რატო არ გამოიხატა, რატომ არ შედგა ეს პოლიტიკური პროცესი. და იგივე პოზიცია გამოავლინა არასამთავრობო სექტორმა, რომელმაც სწორად დააყენა ის საკითხები, რაც დააყენა და ეს საკითხები დიდი ხანია დგას. რა თქმა უნდა, პოლიტიკური პასუხისმგებლობა ჩავარდნილი სასამართლო რეფორმისთვის, პროკურატურის ცუდი კანონისთვის, რომელიც შეიმუშავა იუსტიციის სამინისტროდან მიიღო უმრავლესობა, პირველ ყოვლისა პოლიტიკურ თანამდებობის პირს ამ სისტემის და იუსტიციის მინისტრს ეკისრება და ეს პასუხისმგებლობა ითხოვს მის გადაყენებას. რა თქმა უნდა, პროკურატურის შესახებ კანონი, რომელიც მიიღო ქართულმა ოცნებამ ძალიან ცუდია და მე გამიკვირდა გუშინ ვისმენდი ეთერში თქვენ ტელევიზიის ეთერში სოფო კილაძეს უმრავლესობის წარმომადგენლის გამოსვლა, სადაც მან აღნიშნა თითქოს ვენეციის კომისიამ მოიწონა ეს კანონი. ესეთი ნეგატიური დასკვნა მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ ვენეციის კომისიისა, როგორც იყო პროკურატურის კანონზე, მე ალბათ არ მინახავს ესეთი სასახად ნეგატიური და დავასრულებ, მაგრამ ვიმეორებ, ეს ყველაფერი კია გასაკეთებელი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ უარი უნდა გვეთქვა ამ შესაძლებლობაზე, რომ ხელისუფლებისგან არაკონტროლირებადი კანდიდატები წარგვედგინა და გვეეძულებინა ხელისუფლება, რომ ან დაენიშნა ამ კანდიდატთაგან მთავარი პროკურორი, ამ პოლიტიკური ფასი გადაეხადა ამაში. აი ამის არ განხორციელება მიმაჩნია ძალიან დიდ შეცდომად.
ამ მიზეზებზე და პროცესის განვითარებაზე ჩვენ კიდევ არაერთხელ მოგვიწევს ჩემი გაკვირვება გამოდის. არაერთხელ მოგვიწევს საუბარი ჩვენს ეთერში და აუცილებლად განვიხილავთ ამ თემის დეტალებს. მადლობა შალვა შავგულიძეს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი და როგორც ცნობილი გახდა, დღეს თბილისის პროკურატურაში იმყოფებოდა თემირლან მაჩალიკაშვილის ადვოკატი მარიამ კუბლაშვილი. მას საქმის მასალები უნდა გასცნობოდა, კონკრეტულად საუბარი იყო სატელეფონო მიმოწერაზე, რომელიც ბოლო პერიოდში ვრცელდება მედიით, სადაც თითქოს თემირლან მაჩალიკაშვილის ბრალეულობა იკვეთება. მარიამ კუბლაშვილმა ცოტა ხნის წინ დატოვა თბილისის პროკურატურა და ის ახლა ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით მარიამ, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. საინტერესოა რა მტკიცებულებები და რა მასალები გაგაცნეს საგამოძიებო უწყებაში, რომელიც ადასტურებს თემირლან მაჩალიკაშვილის ბრალეულობას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა რომ მუდმივად ინტერესდებით ამ თემით. მე დღეს ვიმყოფებოდი თბილისის პროკურატურაში. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ თბილისის პროკურატურა იძიებს უშუალოდ ძალის გადამეტების შესაძლო ძალის გადამეტების საკითხს, რომელიც უკავშირდება თემირლან მაჩალიკაშვილის მკვლელობას. მის მიერ რაიმე მოქმედებების და განხორციელებული მოქმედებების და განზრახვების შესახებ არ მიმდინარეობს არანაირი ძიება, ვინაიდან ბრალი არ არის წარდგენილი თემირლან მაჩალიკაშვილის მიმართ და იგი უდანაშაულოა, ვინაიდან არ არის საპირისპირო დამტკიცებული. თუმცა მე კითხვებზე აუცილებლად პასუხს გაგცემთ და ჩემი ნებით მოვედი, მაინტერესებს დავეცნო ყველა იმ მასალას, რომელზეც არაერთხელ ვითხოვდი და ყოველთვის მიმართავდი განცხადებას. როგორც იქნა დღეს გავეცნო. რა ინფორმაცია არის ეს? 2018 წლის 15 მარტს საქართველოს იუსტიციის სამინისტროს გენერალური პროკურატურის სამართლებრივი დეპარტამენტიდან გადაგზავნილია მოთხოვნა ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის სამინისტროს კრიმინალური განყოფილების საერთაშორისო ურთიერთობის ოფისში დახმარების ხოვნასთან დაკავშირებით, რომ ჩატარდეს თემირლან მაჩალიკაშვილის ტელეფონზე საინფორმაციო ტექნოლოგიური ექსპერტიზა. საინფორმაციო ტექნოლოგიური ექსპერტიზის ჩატარება და ფაილების აღდგენა სადეს საქართველოშიც, თუმცა იგი ვერ მოხერხდა. ვინ ჩაატარა უშუალოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელმა ორგანიზაციამ ეს დეტალი მე დღეს ვერ ვნახე. თუმცა რა დადგინდა ამ ექსპერტიზის შედეგად, მარია? რა დადგინდა ამ ექსპერტიზით? მე ვნახე დაახლოებით 500 გვერდია თემირლან მაჩალიკაშვილის მიერ მიწერილი შემავალი გამავალი შეტყობინებები WhatsApp-ის საშუალებით. ძირითადად ფაქტობრივად თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ 450 გვერდი არის ერთი ადამიანის სამართლის მიწერილი და შემოსული წერილები. ეს გახლავთ გოგონა, რომელიც არის მისი ეროვნების, ცხადია მის სახელს ვერ დავასახელებ და მის ტელეფონის ნომერს, მაგრამ ჩემთვის გასაგებია და პირველი რაც მინდა რომ გაკეთდეს, რომ სასწრაფოდ დაიკითხოს ეს ახალგაზრდა და სწორედ ეს SMS-ებით, რომელიც ეთერის საშუალებით იქნა გავრცელებული, რომელიც უკავშირდებოდა თემირლან მაჩალიკაშვილის გარკვეულ აფეთქებებს, ვითომ და თავის აფეთქებებს, მე შემიძლია ერთი რამ ვთქვა, რომ პირველ რიგში შინაარსი ვერ გამოვიტანე მთელი ამ 450 გვერდის და რატომ? ვფიქრობ, რომ გადათარგმნილია შრიფტულად, ანუ ის დიალექტური ხუმრობები, ის დიალექტური გამონათქვამები არის სიტყვასიტყვით სრულებით სხვაგვარად გადათარგმნილი. მე ეჭქვეშ დავაგებდი ხარ მარიამ, არის თუ არა ამ შეტყობინებებს შორის ისეთი შინაარსის მიმოწერა, როდესაც თემირლან მაჩალიკაშვილი ჩვენ ნახეთ მედიით, რომ ერთ-ერთ თავის ნაცნობს თუ მეგობარს წერს, რომ მან თავი უნდა აიფეთქოს სადგურის მოედნის სპოილში. დიახ. რა თქმა უნდა, ეს შეტყობინება არ არის სერიოზული. ამ შეტყობინების ერთგვარი ეს ამონაბეჭდია მხოლოდ საზოგადოების ცნობილი, მაგრამ რა უსწრებდა წინ, რაზე საუბრობდნენ მანამდე და როგორ გაგრძელდა საუბარი, ეს ვიხილე მე დღეს. პირველი რაზეა საუბარი? გადაგზავნილია ვიდეო ფაილი, არ ვიცი, მე ეს ფაილი ვერ ვნახე, დღეს ვერ მოვასწარი და ამ ფაილზე არის ხუმრობა და საუბარი თუ რა ხდება, როგორ ხდება და ამიტომ მე სანამ არ ვნახავ ამ ფაილს, ვერ ვისაუბრებ. სავარაუდოდ ამ თეთრ მანქანებზე და სხვადასხვა ინფორმაციებზე ხაზგასმ არის ამ ვიდეოში აღწერილი მასალების შეფასება. და თემირლან მაჩალიკაშვილის მხრიდან ეს მიმოწერა შემდგომ თავდება სიცილით.
და არის ხუმრობები, ანუ გარკვეულ ხუმრობასა და ცოტა არასერიოზულ მიმოწერასთან გვაქვს საქმე. შემდგომ ხდება 200 გვერდის შემდგომ არის სწორედ ის დასასრული, რომელიც გადმოტანილი იყო და ჩასმული იყო იმ სიუჟეტი, თითქოს რომ ის იყო იმის გაგრძელება. ამიტომ დღეს ამის შეფასება ჩემს მიერ იქნება ძალიან არასერიოზული. მაგრამ რაც ვიხილე, მე ვნახე რომ ეს იყო ხუმრობა, იმიტომ რომ იქ სიცილია, რაღაც სმაილებია გაგზავნილი და არის ვიდეო, ვიდეოსაც ისინი შიფრავენ თუ რა არის ეს ვიდეო და სხვათა შორის ამ საუბარში არის საპასუხო აგრეთვე განმარტებები ამ ახალგაზრდის მხრიდან. და მე ძალიან მინდა რომ ეს შეფასდეს. მე ძალიან მინდა და სასწრაფოდ უნდა დაიკითხოს ეს ახალგაზრდა გოგონა, რომელიც ძალიან ახლოს იყო თქვათ მიმოწერით. ძალიან საინტერესო არის ის, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ და ის გაშიფრული მასალა, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში არის, როგორც თქვენ გითხარით, გაგზავნილი ექსპერტიზაზე და იქ მოხდა ამის გაშიფრვა. მე უნდა თქვათ თუ მოახერხებთ, ჩვენ მზად ვართ რომ დაგიქმოთ ეთერი, იმისთვის რომ უფრო ცვლად და დეტალურად ვისაუბროთ იმ საგამოძიებო მასალებზე, რომელიც თქვენ გაგაცნეს. აუცილებლად მოვალ ევროპაში. მადლობა მარიამ კუბლაშვილს, რომელიც მე აუცილებლად მინდა საუბარი დია რომელიც გაეცნო საგამოძიებო მასალებს პროკურატურაში და მოგვაწოდა. ბევრი საინტერესო რამ მოვისმინე. ლევან, ერთი რამ მინდოდა მეთქვა, რომ ბევრი რამ საინტერესო ვნახე, რომელიც თემილანის ბუნებას უკავშირდება და მთლიანად ამ 500 გვერდიან მიმოწერაში მის ძალიან ბევრ დადებითისებაზე მეტყოლებს და მის ჩანაფიქრებზე და მის სურვილებზე სიცოცხლის ბოლო დღეებში. ამაზე მე აუცილებლად მოვალ და ვისაუბრებ ჩვენ უფრო ცვლად. მადლობა მარიამ კუბლაშვილს, რომელიც საუბრობდა თბილისის პროკურატურაში საქმის მასალებზე და მათ შორის იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში თემილან მაჩალიკაშვილის ტელეფონის ექსპერტიზა ჩატარდა. მან თქვა, რომ საქართველოს მთავარი პროკურატურის შესაბამისმა დეპარტამენტმა მიმართა ამერიკის იუსტიციის სამინისტროს, რომ მომხდარიყო თემილან მაჩალიკაშვილის ტელეფონის ექსპერტიზა და თუ რა შედეგები დაიდო ამ ექსპერტიზის შედეგად და რაზე არის საუბარი თემილან მაჩალიკაშვილის ბოლო დღეების მიმოწერაში, ამას ჩვენი მაყურებელი გაიგებს აუცილებლად, როდესაც გვესტუმრება მარიამ კუბლაშვილი. ახლა კი ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი გიორგი თევზაძის საქმე და სასამართლო სისტემაში არსებულ პრობლემებზე ვისაუბრებთ. კორუფცია და გავლენიანი ჯგუფის მმართველობა სასამართლო სისტემაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიმკვლევის პრეზენტაცია გამართა, რომელიც სასამართლო სისტემაში არსებულ პრობლემებს ეხება. პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილებები, კორუფციული გარიგებები, განსხვავებული აზრის დევნა. ეს არის მცირე ნაწილი იმ პრობლემებისა, რომელიც კვლევის შედეგად გამოიკვეთა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გამოკითხა მოსამართლეები, რომლებიც იდენტიფიცირების გარეშე საუბრობენ სისტემაში არსებულ უმძიმეს ვითარებაზე. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ოლღა შერმადინი არის ახლა ჩვენი სტუმარი, რომელიც ამ კვლევის ერთ-ერთი ავტორია. მოგესალმებით ოლღა, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. რა არის ის მთავარი და ყველაზე სერიოზული პრობლემები, რაზეც საუბრობენ მოსამართლეები გამოკითხვის ფარგლებში, როგორც ვიცი, მათი გამოკითხვა მოხდა, თუმცა იდენტიფიცირება კონკრეტული სახელები და გვარები არ არის მითითებული. მოგესალმებით, ნამდვილად კვლევის ერთ-ერთ მიმართულებას და მეთოდს წარმოადგენდა ჩაღრმავებული ინტერვიუები სფეროს სპეციალისტებთან, მათ შორის ჩვენ გამოვკითხეთ მოქმედი ადვოკატები, ყოფილი მოსამართლეები და აგრეთვე სადისციპლინო კოლეგიის ყოფილი წევრი და უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. მინდა აღვნიშნო, რომ ამ გამოკითხვების მიზანი იყო ის, რომ საზოგადოებისთვის წარგვედგინა ის განწყობები, რაც არსებობს პროფესიულ წრეებში სასამართლოში კორუფციის არსებობასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ამ ჩვენი კვლევის მიგნებები არ ეფუძნება მხოლოდ ამ ანონიმურ ინტერვიუებს და ისინი გამყარებულია სხვადასხვა მეთოდოლოგიით, როგორიც არის მაგალითად კონკრეტული საქმეების შესწავლა დეტალურად, ისევე როგორც არსებული საკანონმდებლო ბაზის გაანალიზება და ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების შეფასება. რაც შეეხება თავად ამ ინტერვიუებს, რომელიც კვლევაში არის მოყვანილი, ჩვენი რესპონდენტების უმრავლესობის ვინაობა კონფიდენციალურად დავტოვეთ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი მიზანი იყო მაქსიმალური ღიაობა ყოფილიყო მათი მხრიდან და ნამდვილად ის ფაქტები, რაზეც ისინი საუბრობენ და მათი განწყობები ნამდვილად იძლევა შეშფოთების საფუძველს. მაგალითად, მოქმედი ადვოკატები და აქ ჩვენ საუბრობთ ისეთ ადვოკატებზე, რომლებიც საკუთარ საქმიანობაში არიან აღიარებული სპეციალისტები და საკმაოდ ხშირ
ხშირად პირადად აწარმოებენ საქმეებს სასამართლო სისტემაში, ისინი საუბრობენ იმაზე, რომ არსებობს კორუფციის ძალიან სერიოზული რისკები და აქ საუბარია განსაკუთრებით ელიტურ კორუფციაზე, განსაკუთრებით კომერციულ დავებში, ანუ ეს არის მაღალი ღირებულების სამოქალაქო საქმეები და ეს მოქმედი ადვოკატები საუბრობენ ასევე იმაზე, რომ ამი კორუფცია ჩვეულებრივად სასამართლო სისტემაში უკვე არის აპრობირებული მეთოდი? ამ ადვოკატების განცხადებით მათთვის ცნობილი არის ის სქემა, რომლითაც შეიძლება საქმე ასე ვთქვათ დაალაგდეს სასამართლო სისტემაში და რომ შესაბამისი სურვილის შემთხვევაში ეს შესაძლებლობა არსებობს. თუმცა გარდა როგორ ლაგდება აითვის შეიძლება ეს ძალიან საინტერესოა. დაალაგდეს საქმეები, რა იკვეთება კვლევის მიხედვით? ვინ და როგორ ალაგებს აი ამ საქმეებს? კვლევის მიხედვით იკვეთება ის, რომ ძირითადად კორუფციის შესაძლო შემთხვევების ხელშემწყობი სასამართლოში არის სწორედ მოსამართლეთა დომინანტი გავლენიანი ჯგუფის არსებობა სასამართლოში, რომლებსაც აქვთ შესაძლებლობა იმისა, რომ ინდივიდუალურ მოსამართლეებზე ჰქონდეთ სერიოზული გავლენები და აქ საუბარია ისეთ გადაწყვეტილებებზე, როგორიც არის მაგალითად გადაინიშნება თუ არა ეს მოსამართლე უადოდ, დაიწყება თუ არა მის მიმართ დისციპლინური დევნა, რომელი ტიპის საქმეები დაეწერება მას, ვინ იქნება მის თანაშემწე, რამდენი საქმე დაეწერება და ასე შემდგომ. ეს სერიოზული ბერკეტები იძლევა ამ გავლენების საფუძველს და სწორედ ამაზეა საუბარი, რომ იმისათვის რომ თქვათ რაიმე საქმეზე მოხდეს ჩარევა და ეს შეიძლება იყოს როგორც კომერციული ტიპის დავები, ასევე პოლიტიკურად სენსიტიური საქმეები, რომლებიც ასევე მიმოხილული გვაქვს კვლევაში, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს აუცილებლად მოხდება, თუ ასეთი რამე ხდება, სწორედ ამ მოსამართლეთა გავლენიანი ჯგუფის მეშვეობით, ვინაიდან მათ აქვს სწორედ შესაძლებლობა, რომ ზეგავლენა მოახდინონ საქმეთა განაწილების წესზე და სრული შემთხვევაში ვინ არიან ეს გავლენიანი მოსამართლეები და უნდა დაგემშვიდობოთ კონკრეტულ მოსამართლებს. ვინ შედიან ამ? კი ბატონო, გავლენიანი მოსამართლეები ჩვენ კონკრეტული კრიტერიუმების მიხედვით ვასახელებთ ამ მოსამართლეებს, ესენი არიან ძირითადად იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოქმედი და ყოფილი წევრები და სასამართლოს თავმჯდომარეები, რომლებიც წლების მანძილზე გვამახსოვრებენ თავს იმით, რომ მათ ან განხილული აქვთ გახმაურებული საქმეები და ეს სერიოზული დარღვევებით მოხდა მათ მიერ ამ საქმეების გახმაურება, ან ისინი ძალიან ესე კოლექტიურად შეთანხმებულად უჭერდნენ ძალიან ბევრ მავნებლურ გადაწყვეტილებას ხარს, როგორიც არის მაგალითად გვახსოვს ჩვენ ლევან მურუსიძის დანარჩვის დროს როგორ ამბობდნენ ისინი, რომ ჩვენც მურუსიძეები ვართ, ასევე გვახსოვს ჩვენ როგორ ამბობდნენ ისინი, რომ გამოხატვის თავისუფლება უნდა შეზღუდულიყო და ასე შემდგომ. კონკრეტულად აქ საუბარია რა თქმა უნდა ისევ და ისევ მიხეილ ჩინჩალაძეზე, რომელიც სისტემაში დღეს ყველაზე გავლენიანი პირად არის მიჩნეული, რომელსაც აქვს მათ შორის კავშირები ხელისუფლების და საპარლამენტო ხელისუფლების წარმომადგენლებთან და ეს არის როგორც ნათესაური მეგობრული არაფორმალური კავშირებზე აქ საუბარი, რაც არის პრობლემა. ასევე არიან ირაკლი შენგელია, რომელიც საბჭოს წევრია და ჩინჩალაძის მოადგილეა სააპელაციო სასამართლოში, რა თქმა უნდა საბჭოს დივანი გიორგი მიქაუტაძე და საბჭოს სხვა მოსამართლე წევრები დაახლოებით ჩვენ საუბრობთ აქ 10 კაცზე. მადლობა ოლღა შერმადინის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი, რომელიც ერთ-ერთი კვლევის ერთ-ერთი ავტორია, იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი საქმე, რომელიც ეხება გიორგი თევზაძის 9 წლიან განაჩენს, ოჯახი აცხადებს, რომ კონკრეტული პოლიციელის მხრიდან გადამტერება თევზაძეს პატიმრობა დუჯდება იმ საქმეზე, რომელშიც აბსოლუტურად მართალია და არც ერთი მტკიცებულება არ მიუთითებს მის დანაშაულზე. 28 წლის გიორგი თევზაძის განაჩენი არის ახლა ჩვენი თემა და ჩვენი სტუმრები არიან გიორგი თევზაძის ადვოკატი კახა კვაშილავა და ასევე გიორგი თევზაძის ძმა ვახტანგ. თევზაძე პირველ რიგში მინდა ადვოკატს კახა კვაშილავას ვკითხოდათ, ორივე სტუმარს ვთხოვო, რომ დრო გვაქვს ძალიან ცოტა და მოკლედ რომ უთხრათ მაყურებელს, რა არის თქვენი დაცვის ქვეშ მყოფის მიმართ მთავარი მტკიცებულება, რის საფუძველზეც მას სასამართლომ 9 წლის პატიმრობა მიუსაჯა. მოგესალმებით ბატონ ლევან, მთავარი მტკიცებულება, რომელიც გიორგი თევზაძის განაჩენს დაედო საფუძვლად, ეს გახლავთ დაზარალებული ჩვენება და მოცემულ საქმეში მხოლოდ დაზარალებული ჩვენებაა წარმოქმნილი, სხვა არანაირი მტკიცებულებით მას ბრალად ედება ტაქსის დაყაჩაღება და მხოლოდ ჩვენება, არანაირი ანაბეჭდები, ვიდეო თუ არიან სხვა მტკიცებულებები. ჩატარებული არის ბატონ ლევან ამ საქმეზე დაქტილოსკოპიური ექსპერტიზა, ჩატარებულია გენეტიკური ექსპერტიზა, დაქტილოსკოპიური ექსპერტიზის შედეგად ვერ დადასტურდა გიორგი თევზაძის შემხებლობა
მშენებლობა აღნიშნულ ტაქსთან გენეტიკური ექსპერტიზის თანახმადაც ვერ დადასტურდა გიორგი თევზაძის ყოფნა აღნიშნულ მანქანაში. ასეთ პირობებში, როდესაც დაზარალებულის ჩვენება არანაირი სხვა მტკიცებულებით არ იყო გამყარებული, სასამართლომ შეძლო მხოლოდ და მხოლოდ დაზარალებულის ჩვენების საფუძველზე გიორგი თევზაძის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანა, რომლითაც სასამართლომ დაარღვია ესე ვთქვათ რიგი როგორც კონსტიტუციის მოთხოვნები, ასევე სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობის მოთხოვნები. რას აპირებთ ახლა? ბუნებრივია ბატონ ლევან მოცემულ შემთხვევაში უდანაშაულო ადამიანი 9 წლით თავისუფლება აღკვეთილია, შესაბამისად დაცვის ხარი ყველა რესურსს გამოიყენებს იმისთვის, რომ ეფექტურად იქნეს განხორციელებული გიორგი თევზაძის დაცვა, შესაბამისად გავასაჩივრებთ კანონით დადგენილ ვადაში თბილისის საქალაქო სასამართლოს განაჩენს. მადლობა ბატონო კახა, ახლა კი მინდა ვკითხო ვახტანგ თევზაძეს, გიორგი თევზაძის ძმას. ვახტანგ, რა არის მიზეზი, რის გამოც მას ასე მოექცნენ პოლიციის კონკრეტული განყოფილების თანამშრომლები? როგორც ვიცი, იყო რაღაც პირადი მომენტი და იყო მუქარაც, რომ გიორგის აუცილებლად კონკრეტულ რაღაც დანაშაულში ამხელდნენ. მოკლედ რომ გითხრათ თუ შეიძლება. გამარჯობათ ბატონ ლევან, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, ეთერის დათმობისთვის. პერიოდულად მიმდინარეობდა მოკლედ ესეთი მუქარები, მცდელობები, რომ რაღაც სხვადასხვა ხმაურთან დაეკავშირებინათ ჩემი ძმა, მათ შორის მე იყო სახლში, ჩემი მშობლების, ჩემი ძმასთან, ჩემთან, მათ შორის ყოველგვარი სასამართლო განჩინების გარეშე ჩხრეკები და რაღაც ზეწოლას ყოველთვის გრძნობდით და იყო მუქარებიც, კონფლიქტი ახდა რამოდენიმე ხნის წინ შემთხვევიდან იყო რაღაც დაპირისპირება მაღალჩინოსან პოლიციელებსა და ჩემ ძმას შორის და იქ გააჟღერეს მუქარა, უბრალოდ იქ თავის თანამდებობა ბოროტად ვერ გამოიყენეს, იმიტომ რომ ისეთი გაშლილი სივრცე იყო, აბსოლუტურად ყველა ხედავდა, მთელი უბანი ხედავდა რა ხდებოდა და იყო მუქარა, რომ შენახეთ ვარ გაგიჩალიჩოთო, ციტირებ და რა ვიცი, ამ შედეგს ხედავთ, ეხლა გამოძიების მსვლელობის დროს ხედავდით ყველა აბსოლუტურად ყველაფერ გადაცდენებს იქ, გულგრილობას, თუ არაპროფესიონალის, თუ გარეძალების უხეშ ჩართულობას და ყველაფერი საშინელება ხდებოდა და განჩინების ნაწილშიც ეს შედეგი რო დააყენეს, სრულიად პარალიზებული ვართ ოჯახის წევრები. პირველი აუცილებლად ისევ დაუბრუნდება ამ თემას და მიადევნებს თვალს თუ როგორ განვითარდება პროცესები უკვე სააპელაციო სასამართლოში. მადლობა ვახტანგ თევზაძეს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი, თქვენ კი წინგელით რამდენიმე წუთში საინფორმაციო გამოშვება, სადაც დღის მთავარი მოვლენები იქნება შეჯამებული, ასე რომ დარჩით ტელეპირველზე.